ხოცებო, გამორთეთ ერთი წუთი ეს ტევე იმედი და მომისმინეთ. თქვენმა პუტინმა წააგო არჩევნები უნგრეთში. მანამდე დაკარგა ვენესუელა, სირია, წააგებს არჩევნებს სომხეთში, დაკარგავს კუბას. აზერბაიჯანს ბოდიშს უხდის თვითმფრინავის ჩამოგდებისთვის, კომპენსაციას უხდის. აი ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკები შუა აზიაში, რომლებიც იყო, ისინი ყველანი ამერიკელებთან სტრატეგიულ თანამშრომლობას იწყებენ. პუტინს აქვს უდიდესი პრობლემები ეკონომიკაში და ამას თავადაც აღიარებს უკვე და აი თქვენი პროპაგანდისტებიც ღიად საუბრობენ ამაზე პოსტივიზე და სხვადასხვა ეთერებში, ხო? აი ეს რუხაძე, მთავარი პროპაგანდისტი, ტევე იმედის მფლობელი, ბანკების მფლობელი, ყველაფერს რო ყიდის საქართველოში და გარბის, ეს ხო იმას მოასწავებს, რომ მას ეშინია ეუთოს მოსკოვის მექანიზმის დასკვნის, ეშინია უნგრეთში არჩევნების შედეგების, რომ ეს ყველაფერი სასამართლო პროცესებთან და სანქციებთან აახლოებს ყველა მთავარ მავნებელს და თქვენ რას ფიქრობთ? დაფიქრდით, გთხოვთ, ხო? დაფიქრდით და აი საღ აზრს მოუხმეთ.